ყველაზე ძვირფასი საუნჯე დედამიწაზე არის ადამიანი. დაიმახსოვრეთ ესა. ყველაზე ძვირფასი საუნჯე დედამიწაზე არის ადამიანი. გიყვარდეთ ერთმანეთი და თქვენ იქნებით ბედნიერი. შეურაცხყოფას ნუ მიაყენებთ ერთმანეთს. მცირის წამებას ნუ მიაყენებთ ერთმანეთს. გახსოვდეთ ადამიანის გარეშე დედამიწა არაფერია, დედამიწა მკვდარია. ადამიანს უნდა გაუფრთხილდეთ. ჩვენ გვახასიათებს ერთი რამ, არ ვაფასებთ ადამიანს. ჩვენ არ გვესმის როგორი დიდი საუნჯე არის თითოეული თქვენთაგანი. იფიქრიათ იმის შესახებ, ყველაზე ძვირფასი საუნჯე რა არის ქვეყანაზე. ზოგს მიაჩნია სიმდიდრე, ზოგს მიაჩნია ფული, ძვირფასეულობა, მაგრამ სინამდვილეში ეს სიმდიდრე აცირებს ადამიანს სამარის ქარამდე. ყველაზე ძვირფასი საუნჯე დედამიწაზე არის ადამიანი. დაიმახსოვრეთ ესა. ყველაზე ძვირფასი საუნჯე დედამიწაზე არის ადამიანი. ყოველი ადამიანის, ყოველი მორწმუნე ადამიანის მოვალეობა არის ის, რომ ყოველი ჩვენთაგანი უნდა იყოს მახარობელი, სიხარულის მომტანი უნდა იყოს.